კიდევ ერთხელ თუ დავუბრუნდებით უცხოური ჩარევის საკითხს, აღმოჩნდა, რომ საქართველოში ათასობით არასამთავრობო ორგანიზაცია ფუნქციონირებს, რომლებიც დასავლეთიდან იღებენ დაფინანსებას. ხოლო ხალხის რაოდენობა, რომლებიც ამ ორგანიზაციებში მუშაობენ და ხელფასს დასავლეთისგან იღებენ, 10,000-ს აჭარბებს. თუმცა ამ ყველაფრის მოგვარება შესაძლებელია. მაგალითად, აზერბაიჯანული მედიის უცხოეთიდან დაფინანსება 1%-ითაც კი დაუშვებელია. რატომ უნდა იყოს ეს ასე? ჩვენ ხომ არ ვაფინანსებთ მედია საშუალებებს ამერიკის შეერთებულ შტატებში? რატომ უნდა გააკეთონ მათ ეს ჩვენთან? მათ მიერ დაფინანსებული ამერიკის ხმა და რადიო თავისუფლება ყოველდღიურად ცდილობენ ჩირქი მოსცხონ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხსა და ხელისუფლებას. ცდილობენ დააკნინონ ჩვენი გამარჯვება სომხეთთან ომში. На наш народ, на нашу страну и наводят тень на нашу победу с Арменией. ვფიქრობ, საქართველოში შესაფერისი დრო ხელიდან იქნა გაშვებული ამ ყველაფრის მოსაწესრიგებლად. ხოლო როდესაც უკვე დაიწყეს ამ ყველაფრის მოგვარება, ეს ცოტათი დაგვიანებული აღმოჩნდა. როგორც იტყვიან, მატარებელმა ცოტათი გაასწრო. თუმცა კარგია, რომ ახლა სიტუაცია სტაბილიზაციისკენ მიდის. ხედავთ, აქაც კი შეიმჩნევა მაკრონის ყურები. ამ ადამიანს უბრალოდ არ შეუძლია საკუთარ ქვეყანაში გაჩერება. მისთვის ახლა აუცილებელია საქართველოს საქმეებში ჩაერიოს. Макрона торчат. Но вот не сидится человеку в своей стране. Ему обязательно надо и в Грузию залезть. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.